საგამოძიებო სამსახურის მიერ დაკავებულია კომპანიის 5 წარმომადგენელი, რომლებიც საქართველოს მასშტაბით ახორციელებდნენ ფიზიკური პირების მხრიდან ჯარის მიღებას და შემდგომში რეალიზებას, ხოლო მათ მიერ მოფიქრებული დანაშაულებრივი სქემის თანახმად სახელმწიფოს წინაშე არსებული დამატებითი ღირებულების გადასახადის დავალიანება უკვე შეადგენს 1,370,000 ლარზე მეტს. აღნიშნული პირები დაკავებულები არიან და მათ ბრალი წარედგინათ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 210 მუხლით, რაც ითვალისწინებს პატიმრობას 5-დან 8 წლამდე ვადით.